დიდი ღონჩი მდებარე წმინდა 100.000 მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკას უპატაშვილი. მდილო მშვიდობისა მომავალ დაგვიწერთ. მოგესალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ჩვენ როგორც ვთხარით თავში მაყურებელს, სულ დღეს ვისაუბროთ საკვირაო ქადაგებაზე, ანუ გუშინ საღვთო ლიტურგიაზე წაკითხულ სახარებაზე. თავდაპირველად მოკლედ შევახსენოთ შინაარსი ჩვენ სმენელს მაყურებელს, თუ რომელი თავი იქნა წაკითხული და შემდგომ იმის შესახებ თუ რას გულისხმობდა, იმიტომ რომ სახარებაში არც ერთი სიტყვა შემთხვევით არ არის ბუნებრივი ნათქომი და დატვირთვას იძენდა გუშინდელი წაკითხული სახარება. დიახ, და საკვირაო განმარტებასაც განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ როგორც ანტონ სურუჟელი ბრძანებს, დიდი მღვდელმთავარი, როდესაც ადამიანი მთელი გულისყურით ესწრება წირვას, რაღაცას ეუბნება მას ღმერთი. ეს პირველ რიგში არის სახარება, ანუ სახარება, როდესაც უფალი ქადაგებს, და მას წინ უძღვის მოციქულთა ქადაგება, ანუ სამოციქულოს კითხვა. და საერთოდ ყველა ლოცვა თუ ტექსტი წაკითხული წმინდა მსახურებაზე რაღაცა დიდი ინფორმაციის, ცოდნის, ენერგიის მატარებელია და გულისყურით დასწრება მასზე დიდ ეფექტს და დიდ სიკეთეს აძლევს ადამიანს. და მით უმეტეს, როდესაც ადამიანი ესწრება საღამოს ლოცვას მეორე დღეს წირვას და ესე იგი სახარება, ეს არის ცენტრალური მომენტი და ამისთვის უნდა განეწყოს მთელი გულისყურით. და უნდა მოისმინოს მან არა ვთქვათ დიაკვნისგან თუ სასულიერო პირისგან წაკითხული ტექსტი, ანუ სახარება, არამედ თვით უფლის სიტყვა უნდა, ესე იგი უნდა მოვემზადო, რომ უფლის სიტყვა მოვისმინო. და ეს განსაკუთრებული მომენტია. და როდესაც შენ ასე განემზადები მისთვის, აი რაღაცა აუცილებლად, როგორც დიდი მღვდელმთავარი ბრძანებს ანტონ სოროჟელი, აუცილებლად რაღაცა ცოდნას გაძლევს ღმერთი. და ეს ცოდნა ღმერთს რისი თქმა უნდა იმ დღეს შენთვის, შენი გული ამას მიხვდება აუცილებლად. მე პირველად როდესაც მოვისმინე ეს, მაშინ მე ვიყავი სტიქაროსანი და სწორედ ეს პრაქტიკაში დავნერგე, ასე და საოცარია, მაგრამ ყოველ წირვაზე რაღაცას მეუბნება ღმერთი. აი ჩემთვის გასაგებს, 1000 ჯერ შეიძლება წაკითხული ტექსტი იყო, მაგრამ ეხლა რომ მოვისმინე, სულ სხვანაირი ცოდნა შემოვიდა. გუშინ წაკითხულ სახარებას რაც შეეხება, ანუ კვირას წაკითხულ სახარებას, მათეს სახარების ერთ-ერთი თავი იქნა წაკითხული, სადაც უფალმა არის გამახვილებული ყურადღება იმ მომენტზე, როდესაც უფალმა 4 მოციქული გამოარჩია ძმები ანდრია და პეტრე და იოანე და იაკობი. საოცარი მომენტია აღწერილი, როდესაც თუ როგორ მოექცნენ ღმერთისგან ანდრია და პეტრე. მიდის მათთან უფალი და ამ დროს ისინი თევზაობენ. როგორც პეტრე და ანდრია, ასევე იოანე და იაკობი ზებედეს ძენი თევზეები იყვნენ. და ესე იგი მათი მოქცევაზე ამახვილებს ეკლესია ყურადღებას, თუ როგორ მოექცნენ ისინი, როგორ გახდნენ ღმერთის ერთგულნი, როგორ გახდნენ ჩვენი გაგებით ქრისტიანები. ესე იგი ქრისტე მიდის მათთან და ეუბნება, რომ მომდევდით მე. და ამ დროს ესე იგი თევზაობენ ძმები ანდრია და პეტრე და ამით ირჩენდნენ ისინი თავს. ეს არის მათი ძირითადი ხელობა, ძირითადი საარსებო წყარო, ამაზე არის მათი ოჯახი დამოკიდებული. და საოცარი რამ მოხდა, რომ ეს ბადე მიატოვეს და გაყვან უფალს. და არა მარტო ბადე, არამედ მთელი თავისი პირადი ცხოვრება, ოჯახი და ეს საოცარი რამ მოხდა. ნუ როგორ მოხდა ეს, რომ ესე იგი ღმერთის სიტყვა საკუთარ თავზე, საკუთარ მოვალეობაზე, საკუთარ ცხოვრებაზე მაღლა დააყენეს. ეს ადამიანური გაგებით არალოგიკურია რაღაც, იმიტომ რომ შენ ბევრი მოვალეობები გაკავშირებს ამ ქვეყანაზე, მაგრამ როდესაც ღმერთი მოგიწოდებს, ესე იგი რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცნაირად უნდა მოიქცე. იგივე ხდება იოანესა და იაკობის შემთხვევაში, როდესაც ესე იგი თავის მამასთან ერთად თევზაობენ. ისინი არიან ამ დროს ნავში, ამ დროს მოუწოდებს მათ უფალი და იოანე და იაკობიც იგივე საკეთებენ. მათ მიატოვეს თავისი მამა ზებედე თავის ბადესთან ერთად ნავში და გაყვნენ უფალს. არანაირი წინააღმდეგობა, არანაირი სიტყვა. და ჩვენ ვიცით, რომ მოციქულები არიან ისინი, რომლებიც აი უპირველესი მორწმუნეები არიან. პირველად მათ ირწმუნეს, ასე ვთქვათ, ქრისტესი, პირველად ისინი გაყვნენ ქრისტეს, პირველად ისინი გახდნენ ქრისტიანები სამყაროში და ესენი არიან განსაკუთრებული ადამიანები, რომელსაც რა თქმა უნდა გააბდეს ადამიანი.
და თავარი ამ სახარებაში სწორედ ის არის, რომ განიხილოს ადამიანმა და გაიხსენოს თუ როგორი ადამიანები იყვნენ ისინი, რა კავშირი ჰქონდათ მათ ღმერთთან, რანაირად ერთგულებდნენ ისინი ღმერთს, საკუთარ ინტერესებზე, საკუთარ ცხოვრებაზე, საკუთარ აზროვნებაზე წინაყენებდნენ ღმერთის სიტყვას. Და ჩვენ ვიცით, რომ ამ ადამიანთა ასეთმა, ესე იგი, თვისებებმა გამოიწვია ის, რომ სამყაროში გავრცელდა ეს საოცარი ქადაგება ქრისტესი და მოძღვრება ქრისტესი და მოვიდა საქართველომდეც ანდრია პირველწოდებულის საშუალებით და თქვათ იტალიაში და რომში მივიდა პეტრე მოციქულის საშუალებით და იოანეს სახარება, სულიერი სახარება და ჩვენ ვიცით, რომ მოციქულები ატარებდნენ ძალიან დიდ სიკეთეს. ჩვენ და მე როგორც ქრისტიანმა ამით რა მითხრა ღმერთმა და რა დასკვნა შეიძლება გამოვიტანო, რომ მეც თუ მინდა ღმერთის ერთგულება, მეც თუ მინდა რომ მადლს ვატარებდე, ესე იგი თუ მე ღმერთის ერთგული ვარ, მაშინ მე ღმერთი მიახლოვებს და ღმერთი მოვა და დაემკვიდრება ჩემში, როგორც უფალი ბრძანებს, ვისაც მე უყვარვარ, ჩემი მცნებები დაიცვას, ვინ ჩემს მცნებებს იცავს, მე და მამა მოვალთ და დავემკვიდრებით მასშიო. ეს საოცარ ურთიერთობას თავაზობს ღმერთი ადამიანებს. ოღონდ ეს ჩვენს არჩევანზეა. და აი საოცარი რა ხდება, მოდის და მკვიდრდება ჩვენთან. და ესე იგი, როგორც კი ღმერთი დამკვიდრდება შენში, შენ უკვე ხდები მადლიანი. და აი ჩვენ ძველად გონდა ჩვენს ერს ესეთი გამოთქმა, მადლიანი ადამიანი, ღვთისნიერი, ანუ ღმერთის ნაირი ადამიანი, მადლის მატარებელი ადამიანი. იმიტომ რომ როგორც სოლომო ბრძენი ამბობს, წმინდანი დიდი ადამიანია, ის ღმერთმა გამოცადა და ღირსყო, რომ ის დამკვიდრდეს მასში. და ესე იგი, წმინდანი განსაკუთრებული პიროვნებაა, მოციქულები განსაკუთრებული პიროვნებაა. და შენც ქრისტიანს თუ გინდა, რომ განსაკუთრებული მადლის მატარებელი გახდე, რაღაცნაირი უნდა გახდე, შენს თავზე, შენს ცხოვრებაზე უფრო წინ უნდა დააყენო ღმერთი. თუ ღმერთს შენს ცხოვრებაზე წინ არ დააყენებს, ეს უკვე უმძიმესი ცოდვა, ამპარტავნება, რომელიც ანგრევს ადამიანს და რომელიც ურევს მის ცხოვრებას მთლიანად. თუ ღმერთი დადგება პირველ ადგილას, მერე უკვე ლაგდება ყველაფერი ცხოვრებაში, იმდენად რომ მოციქულები, შემდგომ მეთევზეები ხდებიან მებადური კაცთა, რომელთაც შეუძლიათ ადამიანები იხსნან ჯოჯოხეთური მდგომარეობებისაგან. მათ ქადაგებას, აი პეტრე მოციქული იყო მეთევზე, რომელიც აი ამ მძიმე და ყოველდღიური ცხოვრებით იყო დაკავებული, ხან იჭერდა, ხან ვერ იჭერდა და ასე შემდგომ. მაგრამ შემდგომ პეტრეს ერთი ქადაგებით 3000 ადამიანი მოიქცა. პეტრეს აჩრდილი, როდესაც გადაუვლიდა მაგალითად ავამტყოფ ხეიბარს, ის ფეხზე დგებოდა. აი როგორი მადლი შეიმოსა მან და როგორი ბედნიერება. მაგრამ ეს რითი მიაღწია პეტრემ პირად ცხოვრებაში? რა თქმა უნდა, ეს ღვთის მადლით ხდებოდა, მაგრამ პეტრემ რაღაცა უარყო, როგორც უფალი ბრძანებს, ვინც საკუთარ თავს ჩემზე მეტად შეიყვარებს, ის ჩემი ღირსი არ არისო, ვინც დედას ან მამას, ცოლს ან შვილს ჩემზე მეტად შეიყვარებსო, ის ჩემი ღირსი არ არისო. და ესე იგი, ვის არ უნდა რომ ბედნიერი იყოს, ვის არ უნდა რომ სიკეთეში ცხოვრობდეს, ვის არ უნდა რომ სიწმინდეს მიაღწიოს, აი ეს გზა გადის, ესე იგი, საკუთარი ცხოვრების უარყოფაზე, ღმერთის ერთგულებაზე, ღმერთის სიტყვის დაჯერებაზე. ჩვენ ახლა 100000 მოწამე ვახსენეთ, 100000 მოწამის ტაძრიდან ვართ, ჩვენ ეს ერი ვართ, ჩვენი წინაპარი რამდენიმე, ვთქვათ, ბოლო-ბოლო რამდენიმე თაობის წინ იყვნენ სწორედ ეს 100000 მოწამენი. და საოცარი რამ შექმნეს, მე ყოველთვის ოდესაც ვიხსენებ მათ ისტორიას, მიკვირს როგორ მოხდა ეს. ჩვენ ვიცით, რომ ჯალალედინის ლაშქარმა დიდი ქონება ამოიღო თბილისელთა ოჯახებიდან. მოლარეებიო 7 დღე აღნუსხავდნენ ამ სიმდიდრესო და მსგავსი სიმდიდრე არსად არ ენახათ მათ. ამ დროს ძირითადი სიმდიდრეები, ანუ სალაროები, სახელმწიფოსი გატანილი იყო უკვე ქალაქიდან. მაგრამ აი მოსახლეობაში იყო დიდი სიმდიდრე და ამ უმდიდრეს ადამიანებს ერთი წამითაც არ გასჭირვებიათ, რომ სიცოცხლეც კი გასწირეს. იცი, მე ვდგევარ და ჩემ წინ ადამიანი უკაცრავად არაფურთხებს ხატს, არ ფეხით არ გადადის მასზე და მას თავს კვეთენ. მე მივდივარ, მეც იგივე მელოდება, თუ არ დავაფურთხებ და თუ არ შეურაცხყოფ ხატს,
და მეც იგივეს ვაკეთებ და სულ არ მენანება ჩემი თავი რომ ჩემს სხეულს მოშორდება და ამ ქვეყნიური სიცოცხლე დასრულდება. ესე იგი საკუთარ თავზე მეტად უყვარდათ ღმერთი და ჩვენ ამის ცოცხალი მაგალითი გვაქვს როგორ უნდა იყო ბედნიერი. თუ ამ ქვეყანაზე ცხოვრობ როგორ უნდა ცხოვრობდე ღირსეულად და თუნდაც მდიდრად და თუ ამ ქვეყანაზე რაღაცა ბოროტება შეგეჩეხა, აი მაშინაც როგორ უნდა მოიქცე ეს დიდგორის ბრძოლა იქნება თუ ეს თქვა ჯალალედინის შემოჭრა იქო თბილისში, ჩვენ ყველა შემთხვევაში ვიცით, ესე იგი ღმერთის საკუთარ თავზე მეტად მოყარე ადამიანები როგორ იქცეოდნენ და ეს იწყება სწორედ აქედან, თუ როგორ უნდა შეიყვარო ღმერთი. Da ჩვენ ეკლესია სწორედ ამას შეგვახსენებს, როგორ უნდა შევიყვაროთ ღმერთი, რა გვექნება ჩვენ სანაცვლოდ იმისა, რამე თუ ყველაფერი სიყვარულით იწყება. სიყვარულით იწყება, სიყვარულით გრძელდება და სიყვარულით სრულდება და ეს არის ქრისტიანობა. ანუ აი თქვენად ძანეთ ისე ის აქცენტი მინდა განმოგზა, რამდენად აუცილებელი, რამდენად მნიშვნელოვანია, როდესაც სახარებაზე ეკითხება სახარება. Мы უთქვით არა იმ კუთხით რომ დაუშვათ ჩვენისმეთ რაღაც 21 წლის წინ განხორციელებული ისტორიული ფაქტი და იგავს, არამედ თითოეულმა ჩვენგანმა ვიფიქროთ ჩვენთვის რა სიმცემია სახარება, დაუშვათ თუ მაცხოვარი მიმართავს ვინმეს, დაუშვათ ახსენებს რომელიმე თემას თუ ადამიანს, პირადად ჩვენ თავზე გავიგოთ ეს და რამდენად აუცილებელი ვიფიქროთ იმაზე რომ სახარება მუდამ აქტუალურია, მუდამ თანამედროვე, მუდამ ცოცხალია და არა როგორც რაღაც ისტორიული ფაქტი. რა თქმა უნდა ეს ცოცხალი ტექსტია და ის სწორედ ამ სიცოცხლეს უნდა შეეხო. მაგალითად მე სახარებას როდესაც ვისმენ აი დიდი მღვდელმთავრის სიტყვის მიხედვით როდესაც მისი ეს გადაგება მოვისმინე უსმენ როგორც ცოცხალ ტექსტს ანუ რას ნიშნავს ცოცხალი ტექსტი მე ვდგევარ ნუ ჩვენთან ახლა ამ შემთხვევაში დიაკვანი კითხულობს სახარებას და უსმენ როგორც ღმერთის გადაგებას გადაგებს ღმერთი გადაგებს ჩემთვის აი მე ასეთი განწყობით უყურებ და უსმენ მას. კი ჩვენ ვთქვათ რამდენიმე ასეული ადამიანი ვართ შეკრებილი ეკლესიაში და ვისმენთ ერთი პიროვნებისგან წაკითხულს, მაგრამ ღმერთი პირადად ჩემთვის ქადაგებს ამას, პირადად ჩემთვის. მანამდე მოციქული პირადად ჩემთვის ამბობს და საერთოდ რაც იკითხება ეკლესიაში, ეს პირადად შენთვის იკითხება მხოლობი დრიცხვში. და ესე იგი შენი დამოკიდებულება უნდა იყოს ასეთი და როდესაც ეს დამოკიდებულება გაქვს აი აუცილებლად რაღაცას ისეც გაიგებ რომელიც ცხოვრებაში არ გაგიგია თვითონ. შეიძლება ცვენია ესეც სასულიერო პირებისგან რეალიზაციებისგან როდესაც დაუშვათ ამ დამოკიდებულებათ ისმინება რომ აი სახარება ესახარება ბიუჯეტს ამიკითხავს მომისმენ რომ დღეს მგონია მეგონა რომ პირადად ჩემთვის რაღაც ისეთი აქცენტი მოხდა რომ აი მივხვდი რომ სიტყვაზე ან რაღაცაში ამამხილე ჩემი თავი ან რაღაც ახლიდან დავინახე თითქოს არელოდებული და რაღაც ის აქცენტი გაკეთდა ზუსტად იმ დღეს და მაინდამაც იმ დღეს დაემთხვა ეს სახარება თუმცა შემთხვევით კიდევ ვიძახი არ ხდება კი რაღაცა ჩიხში ვიყავი რაღაცა პრობლემაზე რაღაცა მიშლის ხელს და სწორედ ვთქვათ სახარება წაიკითხა რომელიც აქ ვთქვათ სიტყვაზე 10 წინადადებისგან შედგებოდა და ერთი წინადადება ისე ამოხდა ამ კონტექსტში ტექსტიდან და ისე ციფრად დაიწერა რომ ჩემი გული რაღაცა დიდი ცოდნა მიიღო და მე მახსენდება მე კიდე ქართულთა საოცარი სიტყვა განათლება და განათლებული ადამიანი ესე იგი ეს ნათელი შემოდის შენში და შენ ხდები ნათლის მატარებელი ანუ განათლებული ადამიანი არა ინფორმირებული ადამიანი მე ინფორმაციულად ეს ბევრჯერ წამიკითხია ეს ტექსტი მაგრამ ხო გული ვერ მიმხვდარა და გონებას კი წავუკითხია ეს თვალს გონებას და ეს შეიძლება მახსოვს მაგრამ როდესაც წავიკითხე რაღაცა ნათელი შემოვიდა ჩემში ეს უკვე განათლებაა და ჩვენ ეკლესიაში იმიტომ მივდივართ რომ სწორედ განათლება მივიღოთ განათლებულნი წამოვიდეთ ნათელ ჩვენ როცა ვინათლებით ხო ნათელღებულნი მოვდივართ და ყოველი ეკლესიისში მისვლა ყოველი ლოცვა ჩვენი ყოველი სახარების წაკითხვა და ღმერთის სიტყვის მოსმენა ჩვენთვის აი ამ ნათელის მომცემი არის და უნდა იყოს ანუ მთელი განწყობით თუ რამე რესურსი გამაჩნია ყველანაირად უნდა მობილიზდე რომ წირვის დროს ახ ესე იგი სახარების კითხვის დროს მაქსიმალურად მოვისმინო ღმერთი ესე იგი ღმერთს მოусმინო ღმერთს მოусმინო და როდესაც ამას პრაქტიკაში შემოიღებ მე უკვე ერთი სული გაქვს როგორ როდის მოვა მომავალი კვირა მომავალი წელი მომავალი სახარება რომ კი შენ წინასწარ შეიძლება წაიკითხო მაგალითად კალენდარი არსებობს და მაგალითად ორი თვის მერე კვირა დღეს რა წაიკითხება ეს წინასწარ შეიძლება წავიკითხო მაგრამ აი იმ დღეს ცოცხლად რო წაიკითხავ რაღაცა სხვა არის და აი ეს ცოცხალი ურთიერთობაა საჭირო ღმერთთან და ამას როდესაც იწყებს ადამიანი პრაქტიკაში აი სვანაირი ხდები მე შენ თვითონ და
რაღაცა ღირსებაც იმატებს, ვიცი, მე ვიღაცა ჭიანჭველას ღმერთი დამელაპარაკა მე და რაღაცა აი ღირსება მატულობს, ხო, და შენი გული ამ დროს გებულობს, შენი გული, იმიტომ რომ უფალი ხო ამბობს, ეძიეთ და იპოვით, ითხოვეთ და მოგეცემათ. პრობლემოციკული ამბობს, ვისაც გაკლიათო გონიერებაო, ითხოვეთო ღმერთისაგან და მოგეცემათო ისო. და ესე იგი, აი ამას რო ეძებ და იპოვი, ნუ არ ვიცი, აი მაგალითად შეიძლება ადამიანმა ცხოვრებაში რაღაცას მიაღწიოს, რაღაცა ქონება შეიძინოს და მას უხარია, მაგალითად ახალი ჭიქა შეიძინა და მიაქსახში და მას უხარია. და ახლა როდესაც შენ მიხვალ ეკლესიაში და ამ საოცრებას შეიძენ, ანუ ღმერთი დაგელაპარაკება, საერთოდ აღფრთოვანებული ხარ, რომ შენ ღმერთი დაგელაპარაკა და მე ბუნებრივია შენში ღირსება მატულობს და შენ ცდილობ, რომ მე ღმერთს, როგორც შენს მეგობარს, ისე არ უღალატო, იმიტომ რომ ღმერთი, ასე ვთქვათ, ზევიდან ქვევით არ გველაპარაკება, ღმერთი გველაპარაკება როგორც თანასწორს, როგორც მეგობარს, ისე საოცრად გაძლევს ამ ცოდნას, რომ შენ თვითონ გიკვირს, როგორ უფალო, მე ვინ ვარ, როგორც პეტრე მოციქულთან რომ მივიდა და სასწაული რომ მოახდილა ნავში, ამ დროს ესე იგი რომ დააცხრო ეს სტიქია და დაწყნარ და ტბა ზღვა, პეტრე მოციქული ის არის მეთევზე და იცის რომ ზღვა ასე არ წყნარდება, ვიღაცამ ხელი აწია და ზღვა გაჩერდა ეგრესა და ნახა რომ ღმერთია და მან ესეთი რამე თხოვა ღმერთს დაიჩოქ ამის განმეშორეო, მე კაცი ცოდვილი ვარ, ანუ ჩემთან უმოხვალო შენ, მე არა ვარ ამისი ღირსიო, ანდა ფეხს რო ბანს, რომ მე არ დაგაბანიეფო ფეხს. ანუ ეს საოცრება, აი როდესაც ღმერთს უნდა შენთან მეგობრობა და ამ ნაბიჯებს როდესაც შენ ძდგამ მისკენ, სიხარულის მეტი არაფერია და მე 100000 მოწამის არ იყოს, სულ არ გაგიჭირდება, რომ ამ ქვეყანაზე ღირსეულად იცხოვრო და თუ მოგიწია, ყველა შემთხვევაში ღირსეული იყო. ამა, აი ძალიან მცირე დრო რჩება და ერთი შეკითხვა მე დაგისვათ, სხვა შეიძლება აი კახამ გაამახვილა ყურადღება სახარებას, როცა ვისმენთ რაღაცა ფრაზები თითქოს ჩვენზეა მორგებული. იგივე შეგრძნება მე მგონი თითოეულ ჩვენგანს გვაქვს, როდესაც თქვათ იგივე ამბიონიდან სასულიერო პირი ქადაგებს, ძალიან ხშირად როდესაც ის რჩევს ეძლევა მრევლის მიმართ, მე პირადად თითქმის ყოველი ქადაგების მოსმენის დროს მგონებია, რომ მოძღვარი მიყურებს მე და მე მეუბნება ჩემი აღსარებები და გამდინარე, სხვა შეიძლება ეს ძალიან ბევრს უთქვამს და აღვნიშნავს. განათლების საკითხს შეეხეთ და ძალიან ხშირად ამბობენ სამწუხაროდ იგივე მორწმუნე ადამიანებზე, მრევლზე, რომ მათი განათლების დონე არ არის სათანადო და თითქოს ისინი ყველაფერს აკეთებენ მექანიკურად, გაუაზრებლად, იგივე მსახურებაზე დადიან მექანიკურად, იციან რომ შაბათი მოდის და მიდიან, მოდიან, შეიძლება უკან გამოსულს, წირვიდან გამოსულმა ვერ გითხრათ რა სახარება იყო წაკითხული წერვი. აი რამდენად მნიშვნელოვანია რა რჩევას მისცემთ, რომ გარდა იმისა, რომ უნდა გულისყურით უსმენონ ყველაფერს, რაც ტაძარში ხდება, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ თითოეულმა ჩვენგანმა მოინდომოს და თავის თავზე იმუშაოს, თქვათ, იკითხოს და უფრო მეტი ცოდნა შეიძინოს, რათა უფრო მეტად გაიგოს ყველაფერი, რაც რა თქმა უნდა, და ჩვენ ვიცით, რომ ქრისტიანობა სადაც შესულა, რომელ ერში შესულა, იქ ყველგან განათლებაში აქვს, ყველგან წიგნი შედის, ყველგან აუცილებლობაა, რომ იკითხო, აუცილებლობა, იმიტომ რომ ერთია, რომ ღმერთის სიტყვა წაიკითხო, მაგრამ მეორეა, რომ წმინდა მამების ქადაგება წაიკითხო. შენ ბედნიერი ხარ, როდესაც გაქვს საშუალება იოანე ოქროპირის ქადაგება წაიკითხო, ბასილი დიდის, რომლებიც საუკუნეების წინ არის წარმოთქმული, ან გაბრიელ ეპისკოპოსის ქადაგება. ეს დიდი ბედნიერებაა, როცა გრიგოლ ნოსელს შეიძლება შეეხო და აი ამ წმინდა მამების სიტყვა მოისმინო და ეს ბუნებრივია, რომ განათლებულობას, რა თქმა უნდა, აუცილებლად ახალისებს და აუცილებლად ქრისტიანი ცოდნისა და განათლების გარეშე ის შეიძლება მონად დარჩეს ღვთისა, როგორც ხო პატრიარქს უყვარს ხშირად ბრძანება, ესე იგი ერთ-ერთი დიდი წმინდა მამის სიტყვების ხსენება, როდესაც შენ ღმერთისას კითხულობ და ღმერთთან ახლოს ახარ, უკვე მეგობარი ხარ მისი და ეს ბუნებრივია, შენ ესე იგი მონამ არ იცის რას აკეთებს და აი მეგობარი კი მეგობართან მიდის. ესე იგი მე ყველას უსურვებ, რომ შენ როდესაც მიდიხარ ეკლესიაში, მიხვიდე იქ შენს მეგობართან. ეს მეგობარი შენი არის ღმერთი.
არც მოძღვარი, არც სხვა ქრისტიანების გამო არ მიდიხარ შენიკ, ანდა მიჩვეული ჩვევის გამო. შენიკ უნდა მიხვიდე მეგობართან, შენს მეგობართან, ღმერთთან, რომელიც, როგორც ძანეთ, ვიღაცის საშუალებით დაგელაპარაკება. სახარებიდან, სამოციქულოდან, საწინასწარმეტყველოდან, ლოცვის სიტყვებიდან, მოძღვრის ქადაგებიდან, გაზეთში ამოიკითხა, პატარა ბავშვი გეტყვის, ისეთ რაღაცას გაიგონებ, რომ შენ მიხვდები, რომ აი ღმერთმა შენ პასუხი მოგცა. და ქრისტიანობა სწორედ ეს არის, ღმერთთან პირადი ურთიერთობის დაჯერა. და ეს უნდა შეძლოს და ღმერთი ყველას შეეწიოს, რომ ვინც ეკლესიაში დავდივართ, ეს შევძლოთ. იმიტომ რომ მე მოსულმა ეკლესიაში ადვილად მიხვდეს, რა გააკეთოს და როგორ მოიქცეს. მაგალითი ვეთმეს. მაგალითი იყოს და ნუ ამასაც უნდა შევეხოთ, რომ ესე იგი ფონი არის მძიმე ერში, იმიტომ რომ სხვადასხვა ცოდვები მიღებულია, მაგალითად ისეთი ბრწყალებში უმტკივნეულო ცოდვები, როგორც არა მაგალითად გინება ან წყევლა, როდესაც ერი იგინება ან იწყევლება, მძიმე ფონს ქმნის, ზოგადად სულიერად მძიმდება ადამიანები. და ვინც ღმერთისკენ მიდით, იმას შეიძლება უჭირთ ამ შემთხვევაში. ამასაც რო ახერხებენ, მადლობა ღმერთს, რომ ერს ყავს ისეთი ადამიანები, რომლებიც ღმერთის წინაშე, ასე ვთქვათ, იმსახურებენ ნუ პირობითად ზიარებას და აი სწორედ ეკლესიაში შესვლას და აი ღმერთის წინაშე დგომას. და ღმერთმა დაგლოცოს, რომ ჩვენ აი მოციქულების დონეზე ავსულიყავით, 100,000 მოწამის დონეზე ავსულიყავით. იმიტომ რომ ეს ჩვენი ეროვნული თვისებაც არის, რომ ჩვენ გვიყვარს მთელი გულით გაკეთებული საქმე. გულით გაკეთებული საქმე და ღმერთი შეგვეწიოს, რომ მთელი გული ჩავდოთ ღმერთთან ურთიერთობაში, იმიტომ რომ ეკლესიურობა სხვა არაფერია, თუ არა ღმერთთან ურთიერთობა. დიდი მადლობა მამაო, საინტერესო საუბრისათვის. შეგესწრებით, გვესაუბრებოდა დეკანოზი ლუკას უპატაშვილი.